ქსოვის ზალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს შემოგთავაზებთ ნაქსოვს, რომელსაც შევასრულებ აი ყაიზნახით. ყაიზნახი უნდა იყოს აი ესეთი სწორი და საცურველია თუ დააპირებთ ამ ნაქსოვის გამოყენებას და უშუალოდ ჟაკეტის მოქსოვის დროს ან ბლუზის მოქსოვის დროს, მაშინ საცურველია რომ იყოს უფრო გრძელი. გრძელი ყაიზნახის შოვნა ცოტა ძნელია და ამიტომ მოგიწევთ ალბათ მისი დამზადება ესე შეკვეთით. ნიმუშისთვის მოგხსოვოთ 50 თვალი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ყაიზნახი ჰქონდეთ აი ესეთი სწორი. მე მხედველობაში მაქვს, ესე იგი ზოგიერთ ყაიზნახს აქვს აქ ხელის მოსაკიდებელი უფრო გაფართოვებული, ან ზოგიერთ ყაიზნახს აქვს პლასმასა ხელის მოსაკიდებელი, ეს რო უფრო მოხერხებული იყოს. არა, ჩვენ ამ ნაქსოვისთვის დაგვჭირდება მხოლოდ აი ესეთი სწორი ხელსაწყო და რაც უფრო გრძელი იქნება ყაიზნახი, უფრო უკეთესი. 50 თვალი, აი ესე საჰაერო თვლები 50 თვალი მოგხსოვე. 50 თვალი იმიტომ, რომ ნაქსოვი ქსოვის დროს ფართოვდება და ჩვენ ახლა ამ 50 თვალიდან ყოველი მეორე თვალიდან ამოვიყვანთ თვალს. აი ესე და თავს მოვუყრით აი ამ ყაიზნახს ყველა თვალს. იცი რომ ავხსოვთ, მარტო ამოვყვავს ყოველი მეორე თვალიდან. 1 2 გადავთვალოთ 1 2 1 2 ასე რიგის ბოლომდე. ესეთნაირად ამოვიყვანე თვლები და ეხლა ნახეთ, მიყურეთ როგორ ქსოვ, როგორ იქსოვება. გამომყავს თვალი ორ-ორ თვალში. აი ესე. აქვე მინდა გაგიმხილოთ, რომ ეს ნაქსოვი მოვიგონე მე 8 წლის ასაკში. და ახლა პირველად როიტყვენ ასე ვაქვეყნებ და გავაზობთ თქვენს. შემდეგ ვქსოვთ მეორე რიგს. მეორე რიგი იქსოვება ასეთნაირად. დააგვერდით, მე ახლა გაჩვენებთ თქვენ, საიდან უნდა ამოვიყვანოთ თვლები, ანუ იგივეს ვიმეორებთ მეორე რიგშიც. თვლები უნდა ამოვიყვანოთ აი ამ თვლებიდან, ნახეთ, აი ამ ზედა იაკედან, აი ამებიდან, ნახეთ. ასე ვაგრძელებ რიგის ბოლომდე.
აქაც ამოვიყვანეთ ძლები და ისე იგივე მოქმედებას ვაკეთებ როგორც პირველ რიგში. ეს ნაკსოვი არის ერთგვარი ექსკლუზივი. ცოტა არ იყოს ბავშვით მიხარია რომ მომეცა საშუალება თქვენს გაგიზიაროთ. ამ ნაკსოვით ვქსოვდი თოჯინის კაბებს. ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია მოვქსოვოთ ბავშვის ტანსაცმელი, რაკეტიც, რაკეტები, ბლუზები. ოღონდ როგორც წეღან აღნიშნეს, სასურველია ყაიზნაკი იყოს უფრო გრძელი და ესეთი სწორი. ყოველგვარი პლასტმასის სახელურის გარეშე. მოვქსოვეთ მეორე რიგი. ახლა ვქსოვ მესამე რიგს. და ასე რიგის ბოლომდე. აი ნახეთ რამდენიმე რიგი მოვქსოვე. აი ესეთი მშვენიერი, ძალიან ორიგინალური და ძალიან მარტივი ნაკსოვია. ახლა მოვქსოვ კიდევ ერთ რიგს. ესე იგი, ერთი რიგის მოსაქსოვად ჩვენ გვჭირდება გავლა, გამოვლა, გავლა, გამოვლა და კეთდება ასე თითო-თითო რიგი. ახლა მოვქსოვ კიდევ ერთ რიგს და რაღაცა მინდა გითხრათ, როცა რიგის ბოლოს მივალ. ჩვენ უნდა ვაკონტროლოთ თვლების რაოდენობა, რომ სტაბილურად იყოს იმდენი თვალი, რამდენიც თავიდან აკრიფეთ. და ეს კონტროლი ხორციელდება ასეთნაირად. ხო მოვქსოვე ახლა ეს რიგი, ხო? აი ერთი თვალი აუცილებლად აი აქედან ამოიყვანეთ ხოლმე. ესე. აი ესე და ესე მოხდება სულ გათანაბრება თვლების და სტაბილურად იქნება ერთი და იგივე რაოდენობის თვალი. ხო, უკვე საკმარისია ნიმუშის სიმაღლეში მოქსოვამ, ვინაიდან უკვე თვალნათლივია თუ რა როგორი და რანაირიც არის ის. აი უკუღმა პირიდან ასე გამოიყურება. ესე იგი, ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, ბავშვობის დროინდელი ნაკსოვი. ის მოვიფიქრე 8 წლის ასაკში და წარმოადგენს ეს ვიდეო ერთგვარ ექსკლუზივს. მოგსოვეთ თქვენს. რეკომენდირებულია ეს ნაკსოვი უფრო ბავშვის ტანსაცმლისთვის. ასე რომ ჩემი გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა. გისურვებთ წარმატებულ ქსოვას. გისურვებთ ჯანმრთელობას. დარჩით ჩემს არხზე. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარისხილაკი, რომ ახალი ვიდეოები არ გამოგჩეთ. არ დაგავიწყდეთ თქვენი
მოწონების დაფიქსირებაც. ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩემთვის, რომ სულ საინტერესო და საინტერესო ვიდეოები ავტირთო თქვენთვის. მომავალში ვუტყვით.